ამას რო წეიკითხავ, ძმაო, გადეირევა, გადეირევა. გადაირევა რა ჯაზაბაც მინდა, მაგან მინდა ფული რომ მაქვს მე. გადაიხდი მე და. რა არ გადაიხდი, რომ შენ არ გადაიხდი? კი, გადავიხდი. ძვიო რო ვიყო, ოღონდ იმ შემთხვევაში გადავიხდიდი, ისე რა გადავიხდიდი, რას ლაბარიკობ 1000 უნდა ირვა ფერის კიდევ კაცო. ის არის ის კაი რამე არის, ნო, ამაში. დოუგდება ხამე იქანა. კარებეთან და გამოვა საქმე რიგი რიგინითი. წევეთ. ზიო! სადა ხარ? ზიო! ზიო! სადა ხარ? რა რა ნიჭკა რა იყო? არავინ არ არის ეხლა სახლში და რა გინდა ბურთი და მოედანი ჩვენია, რა გარისკა, რა? ბურთი და მოედანი არა ის კი. წერილი მოგივიდა ნახე. რომ მივიდა? წერილი ზიო. რა წერილი გოგო რა არის ეს რამე უბედურება ხო არ ხდება რა ვქნა? რა უნდა ვქნა ეხლა? რა უნდა ქნა და უნდა წაიკითხო, რა უნდა ქნა? რა უნდა წავიკითხო ხო შენ რა სულელი ხო არა ხარ წერილს რა წამაკითხებს ეხლა. მომისმინე გოგო. რა წერია შეგნითან მითხრა რა წაკითხული გექნება შენ. ზღვის წერილას არ ვკითხულობ. გოგო, ზღვის წერილას არ კითხულობ? გამომივიდა ეხლა აკა ინტელიგენტი. რა ზღვის წერილას არ კითხულობ? იმ დღეს არ იყო რო იჯექი და იმას კითხულობდი ვიღაცა ქალის წერილს. რასა და იმასა რაღაცას რო კითხულობდი, რო ქვითინებდი, მერე ჩუმად ვნახე მე და ეწერა უცნობი ქალის წერილი. რა რა ო, შენ იდიოტო, ცვა ეგ ის უცნობი ქალის წერილს ვკითხულობდი. ეგ არის ლიტერატურული ნაწარმოები. და არა შენდავე მიძღვნილი იდიოტობა, გაიგე? მე აი ერთი გაკიგოს იმ ცვა იგია თუ ვიღაცა მე ნახა რა ხო, გამიგებ, გამიგებ. ეგ გოგო მითხრა რა წერია შენ გინდა რა ვიცი. რატო არ კითხულობ ზიო გამაგებინე რა? რა კითხულობ გოგო წერილსა რა წამაკითხებ შენ სულელი ხო არა ხარ ცხოვრებაში წერილი არ მიმიღია კაცო ერთი. აღარ წინა ერთზე მიიღო ჩემ სოფელში თამარა ბაბომა წერილი. ქალი ლამის გაგიჟდა 1942 წელში მოწერილი წერილი იყო ჯაბანა პაპასგან ომიდან. გაგიჟდა ქალი. 1942 წელს 42. გამოგზავნილი წერილი შარშან მიიღო? ო რა იყო მე შარშან მიიღო. ის ჯაბანა პაპა სადღა იყო მეგონი? ე სადღა იყო 10 წლის წინ მოკვდა. აა მეც არ ვიფიქრე. რა იტი? ეჰეი, ქართველნო და გერმანელნო კი არა და გერმანელო. რა მშვებით, ძიგძიგებთ? ძიგძიგებთ, არა ისინი. უშველე რა უბედურ რა. რა წერილი მოუვიდა და ვერ კითხულობ, ეშინია. რა მოუვიდა? წერილი რა. წერილი მოუვიდა მიდიას? მე მიდია რაღა არის ბიჭო. რა და ზღვის ლოკოკინის ერთ-ერთი სახეობა. ეგერ ჩვენი მეგობარი რო არის გაბრიჩიძე, ის იჭერს ხოლმე ზღვაზე და გემრიელად ამზადებს. სხვათა შორის მიდიაზე გამოხსენდა ძალიან მშია ჩემო გერმანელო მეგობარი. ოიცა ბიჭო, ლოკოკინებსაც აჭამ შენ არა? რა ეხლა ისე მშია ზვიო, შენც შეგჭამ იმ ლოკოკინებთან ერთად და მაგ წერილის დამწერსაც მივაყოლებ. აუ ბიჭო, არ გეძიძღება ჰა? ვინა, წერილის დამწერი? არა ბიჭო, ლოკოკინა იქ. მომზადება უნდა იცოდე ბოგანო, მომზადებაა მთავარი. აუ, ესა ისეთი არის გოგო რომ წაიკითხა ამ წერილსა, მიდი რა, მიდი ცი რა. ოიცა რა უნდა წავიკითხო მე და არა მაგალითად ამ ქალბატონმა რა, წერა-კითხვა დაავიწყდა ბრაგინ როგინ. მე ზღვის წერილას არ ვკითხულობ. რატო არ კითხულობ პიტომ რა, ევროპელი ხარ? მე ეგრე თუ არის ძმაო, მაშინ არ გაგიგია ფრთოსანიო მონათქვამი, მე ვარ ქართველი, მაშა სადა მე ვარ ევროპელი, ჩვენც ევროპელები ვართ. ესა ევროპელი? მე შე ბოგანო გერმანელო შენ რა, ეს არის თუ არ ევროპელი, ყველაზე ძველი ევროპელია. ეი ევროპელო! ო. ერთი მითხარი, ამ წერილის საბაზრად თანახმა ხარ თუ არა რომ ტომ კრუზასთან ხარჩო იკისრო? ევროპელებო, ხარჩო და ჩალაღაჯი არა? არა ბიჭო და ბლომანჟე და ეს რა ქვია, შოკმანჟე კიდე. ხარჩოში და ჩალაღაჯში არის მთელი შენა კიდე გემაუდინებასა რა. მიდი რა ბიჭო, წამიკითხე რა, შენ რა წერია მაგ. ისრულობ ძმაო? ისრულობ მაგრამ ვქნა აბა ჰა. უყურებ და დატკბი ტექნიკა. წაიკითხე რა. ჩემო ტკბილო და მურაბა ვაჟკაცო. მერე? მას შემდეგ რაც დაგინახე, შევიგრძენი აპოთეოზი სულიერი მღელვარებისა და არსი ჩემი ყოფიერებისა. მე ვარ მაღალი, ქერათმიანი და ცისფერთვალება. მერე? პირველ სიყვარულში პაწა არ გამიმართლა. მარა მიმედოვნებ შენ აღმოჩნდები ის რაინდი, ვისაც ესოდენ დიდი ჟამია ველი. ხო. ვარ ორი უმაღლესი, ერთი წითელი და ერთი ლურჯი დიპლომით. ბინით და სამუშაოთი უზრუნველყოფით. ნამეტნავად მომწონხარ და მინდა გავხდე შენი გულის კვარა კუნჩხა. აიო. რაღაც ნაცნობი ტექსტი. თუ შენც თანახმა ხარ, ჩემო გემრიელო, ველი პასუხს. ჩემი მისამართია www.უანგარო სიყვარული.sex.com. იქვე იპოვი ჩემს ფოტოს. რა მაგარია ბიჭო! რაღაც მართლა მეცნობა ეს ტექსტი. გეცნობა კი არა შორს ეხლა შენ რა უნდა გასწორო სხვა მამა ისე ერთი. და ფრიად საინტერესო წერილია. ზვიად, მაინტერესებს მაინც სად აპირებ ამ გოგოს გაცნობას, შენი გულის სწორის თუ რაღაცა. ნახვასა. რა მისამართი რო წერია მივალ და ვნახავ მად იქნება აბა. სოფლელო ეგ ინტერნეტის მისამართი. ვის გოგო? ინტერნეტის. ეგ რაღა არის? კომპიუტერული მისამართია, ზიო. ხო, ისა შონზო. ბანკში ხო გაქვს შენ რა კომპიუტერი რა? კი, როგორ არა მაქვს. მე იმას ქენი რა ზღურათო ნახოთ რა წამოყვედი რა. ხო, არა, არ მსვამენ ინტერნეტში. რატო? რავი, რაღაცები ვნახე იმ დროს და იმის მერე აღარ. აი ბიჭო, ანუ შენ არა ყავს იმედი და ქალი გოგო და კომპიუტერი რო ქონდეს ეგეთი ჰა? როგორ არ მყავს, მაგრამ ამ სისულელეში მე მონაწილეობას ვერ მივიღებ. ვია, ვია, ვია არის? კაი გამარჯობა ჩემო ტკბილებო და მურამებო რა ვერ ხართ ბიჭო ხო ხართ გემრიელად ჰა? აი, ნაცნობი ტექსტი. ნაცნობი იქნება ტექსტი, აბა რა იქნება ბიჭო, ასე გესალმებით ჩემი დღე და მოსწრება ჩემ გემრიელებსა. მარტო მე კი არ გესალმებით თქვენე. მთელი იმერეთი და განსაკუთრებით ზესტაფონი ესალმება ასე თავის გემრიელებს და მურაველებს და ტკბილებს და ბიძაშვილებს. ბიჭო, ისე ზესტაფონელი ხო არ არის? ხო, არ. რა ხდება ბიჭო, გამარკვიეთ, ეგ რაღაც დღეში გამოგადგეთ რა არ გამაგდგომ, არ გამოგდგომი ჯერ ეტუ რა ბიჭო. მიგიმასკენით, მიმსახურეთ რა ვერას გაგიხარდებათ. რა თქმა უნდა შესაბამისი ანაზღაურებით. ბიჭო, აი ჩვენ ერთი წერილი. ანუ. ნახე. წაიკითხე. კარგად წაიკითხე, კარგად. ჰა? ვიცი ესე ვისი რა წერილიც არის ბიჭო? ვისი ბიჭო? ვისი და ძმაო ერთი ზესტაფონელი არის? მამამისი არის ჩაქცეული მილიონერი ბიჭო. ფაშისტი არის ბიჭო, ფაშისტი. შენ ამბავში და რაც ხარა და აი ესე გამოთქმა არის ფოლკლორული ამნაირი. კი. მითხარი ბიჭო აბა მომიყენე. რა გითხრა ბიჭო, მილიონერი არის, გეუბნები, რა ის მილიონი ბიჭო, მილიარდერი არის დაჟე. მაგასა, კაროჩე, იქანა კალონკები აქვს ქალაქში, ძალიან მაგარი ბუდკები აქვს. ვენახი აქვს რა ვენახი, კიდევ ორი მაშინა. ორი მაშინა ნივა ძმაო და მაგარი შეკრული ადინაცადი, ასე იძახი ძმაო ნივა მეო და სიძე სადინაცატიო. მოიცა, სიძე სადინაცატი რატო? რატო ძამია და მაგარი საქმიანი კაცი. იქანა მიდი მოდი არის, ცუდი გზები არის, ნივა უძლებს, გამძლე არის და ნივა ისი ადინაცატი კიდე სიძე საგულავოდ. აბა რა პიძა მისყავს ძმაო, მაგარი დვაციტადი. კარგია. იმნაირი ზიზინა სულ ბიჭო ჩადები ძმაო შიგნი 20 მეშოკი ფქვილი, 20 მეშოკი ისი რა ქვია ცემენტი. მიდი მოდი არ ეტყობა არაფერი საერთოდ ბიჭო, მაგრამ ერთი არის რომ ბენზინს წვავს ბევრს, მაგრამ ბენზინი არ უჭირთ ახლა მაგ. აუ ბიჭო რა მაგარია ხედაში. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარია, მაგარი კი არა, ასე იძახი თან ბიჭო, ჯერ სახლი რა ხო, სამსართულიანი სახლი, ბიჭო, შეიძლება დეიცენტრო საერთოდ გაგივიდე. და იძახის რომ სიძე სადაც დაადევს ხელს იქანა უკიდეო ბინას თბილისში. სადაც დაადევს. სადაც დაადევს ბიჭო და აბა რა შენ ძმაო, მოდი მოსალოცად გაქვს აქ გაკვეც მოდი ბიჭო. შენ გაგიმართლა და ეძიებდი და პოვებდი 800 არის შენ ზიანი გამაწერილი და ბიჭო. მოიცა, ერთი დეტალი მაინტერესებს. სად ნახა კი მაგრამ იმ გოგომ, ზესტაფონელმა გოგომ ეს ხაშურელი ბიჭი, ა? სად ისვენებდი შენ ძამია ამ ზაფხულში? მე ბუნების სიახლეში, ხო? ხო, ნახირში, უფრო ნახირში ისვენებდა ხოლმე. ო, კი ძმაო, ან წყაროზე გნახავ და იქ გოგო საცხაბ. ან მთაში გნახავ, ან არ ამიტომ რომ ეგ არის აქტიური დასვენების მოყვარული გოგო არის, მაგრამ ესენი ბიჭო, ესენი სკდებიან შურით აქანა შენ ოღონდ რაცა კაი იმას ხარ. წამოდი ბიჭო, ვიყოთ აქანა ჩვენ გაგიხსნი კიდევ უფრო მაგრები არიან. ხო, ბიჭო, მაგრამ ესენი არიან მეგობრები. აღარ შემიძლია მისატანად, წამოდი. მოიცა და ერთ წუთი. ერთ რჩევას გაძლევთ ჩემო კარგო მეგობრებო. ხო, რა იქ? ქორწილის დღეს რო დანიშნავთ, საქორწილო მანქანაზე. კაი ლამაზი კუკლის დამაგრება არ დაგავ. ვაუ, ჯიგარი. აუ ბიჭო, პატიჟებდო. კაი, კაი გამახსენე ეგ. აი, მაგარი რეკომენდაცია მოგვეცე. მოდი ბიჭო, შენს მიხედავ. აი, თქვენ. მოდი აქ დაჯექი ბიჭო, და ველაპარაკო. აძემავა, ვინ არის შენი ნამდვილი მეგობარი და ახლობელი, ხო დაინახე აქანა ვინ გიდგას გვერდში გაჭირვებაში და ხინში. ძმა ჩავარდი ქერის ორმოში და ეიწყე ცხოვრება და იმედი არის არ დამივიწყებ მე დარჩენილი. არა ბიჭო, ნიკა არ არის არ დაგივიწყებ ძმაო, ვერ გავიგე. იმ გოგოს აიყოლება ვინმე ნათესავი კაი გოგოი და ჩავქვითლდეთ ეგრევე. ჯიგარი ყაზო, მაგის გაგება მინდოდა მეტი კი არაფერი მეც. შენ კაი ხარ. ბიჭო, ხო, ვამწერით შენ, ჰა? ხო, მე ესე იგი რა ხდება ახლა, მამაცი მე შენი 10 ლარი გევიქცე უცებ ჩემ ამიდაშვილს აქ კომპიუტერი ინტერნეტიდან და მოვაბეჭდიე მაგ გოგოს სურათს. მე კი მყავს ნანახი რა წინა ნახო, მაგრამ შენ ხო უნდა ნახო კაცო. ხო, ქორწილში იყო იქანა მოსული, იმნაირი არის, ავთვალს არ დაენახება, მაგრამ მოგიტან იმ სურათს და მე სიყვარული შენი აქანა შენ თვითონ. აი ბიჭო და ეს 10 ლარი რა ამბავია ჰა? სულ ბიჭო. ე ბიჭო არ გეიგონოს ბიჭო რას ლოვანიკობ რას იძახი, მაგრამ შენმა სასიმამულო გეიგოს რომ შენ ძუნწი ხარ. ადე ხავს ბიჭო ერთ ამას კაცი იმდენი ხილგაშლილი არის ერთ რესტორანში ტოვებს ბიჭო 20 რა არის 200 ლარს. მეორეზე და მესამეზე რო არაფერი ვიტყვი. აი ბიჭო. აა ბიჭო გეუბნები მე შენ. მაშინ ნიკა წამომყვები მეც აი წამოსაბეჭდად. რა პრობლემა არის ბიჭო წამოდი რა ვინ დაგაკავა კაცო კი კაცო მაგრამ ამ კომპიუტერში ჭკების ამბავი ხო იცი ბიჭო არ ჩაგახეტებენ იქანა კომპიუტერში. ან პაროლი არ გადაიწეროსო ან პროცესორს არ უმას იმას ქნასო რაც ხაო და ანაირ დღეში არის და მე და შენ ამ გაქვს ხო ბიჭო მე ვერ გევიგე აქამდე იდეური ნათესავებით თუ ვიყავით ახლა ქვის ლები ვართ აბა რა იმ ამის ხო კაი ბიჭო კაი მაშინ აჰა ძმაო და ოღონდ მალე მოდი რა ჯურად რა. ერთი მეხი იქ რომ ექნება მეორე მექნება აქ. გევეტი გევეტი. გელოდები გელოდები. მომავალ ორ წუთში. ხო. ეს არის ბიჭო. რა მარი არის, მაგარი არის? ვა, ძმაო. ვა, ეს არის ნიკა. ეგ არის ძმაო, ეგ არის მთელი ჩვენი მხარის თვალის სიამაყე და პატიოსნება, რას ლაპარაკობ, აი დედა რა პასუხისმგებლობას ვიღებ თავზე ბიჭო, შენ რო იცოდეს ბიჭო? ბიჭო, ნიკა. დავაი მივწეროთ წერილი დროზე ბიჭო, თორე რა იცი როგორ იტანჯება გოგოი უჩემოთა, ჰა? აბა რა, უნდა მივწერო ძმაო, მამაცი ახლა 25 ლარი გევიქცევი, მე უცებ გოგუგზავნი მაგას წერილს თუ არა შეიძლება დაგვაგვიანდეს, მიდი მალე. რა ამბავია ბიჭო 25 ლარი ნიკა რა რა. ელაპარაკე ბიჭო, ამ ტეტიას ბიჭო, შენ სულელი ყო ახლა, ქალი ყავს გადარეული ბიჭო და ფულის გადახდაც არ გინდა წერილის გაგზავნაში ძვირი ღირს ძმაო, ეს მომსახურება კომპიუტერული მომსახურება მით უმეტეს. უნდა გადაიხადო პატარა ძმაო, მე არაფერი არ მინდა შენ ბიჭო, შენი ქვისლი რო გავხდები ძმაო, ისიც მეყოვა, კი რომ მოახტები ხოლმე მერე ადინაცა ჩვენი. მე 21 ივლისს ზიზი ასე დაუსიგნალებ. ე შენ 29-ს იყონ მერე მას. ერი ძმაო. ახ ბიჭო. აჰა, ოღონდ ნიკა. ხო. რაქენ იცი, შეხვედრა და უთქვი იქა რუსთაველის მეტროსთან რა, 5 საათზე. რუსთაველზე? ისე მარჯანიშვილი ხო არ ჯობია, მაგრამ რა ვართ გაგეყარდეს, ნო, შენი ნება ისე ბიჭო რა ხართ ეს ოსიაურლები რაღა რევთ ქალებს, რევთ ბიჭო. კაი, წევედი დაუწერ ძმაო. ხო, არა. ვაიმე, შენ გენაჩალე გოგო. ვა, ზიო. სად გარბოდა ეგეთი გაფარებული? სად გარბოდა? აი სად გარბოდა, შენ პოსტერია? პოსტერია საცოლე არის გოგო ჩემი. რა. ვინ? ვინ და ესა? ამაზე წერილი რომ მომწერა. ამაზე ერთი ქმარი, ორი საყვარელი და სამი შვილი ყავს, გაიგე? აი გოგო. შეხედე ვინ უყვარს ამ მსოფლიოს. შეხედე. ხო მაგარი. ფაილი მინოუგი? საიდან გაჯიდე ეს პლაკატი? რომელ ჟურნალიდან ამოჭერე? აი ბიჭო. აუ დედას მიცავარ თუ არ მომკლა ეგ რა. ეგ არის ბიჭო. ალიო. ეჰე, ქართველმა და გერმანელმა კი არა და გერმანელო, რა შვებით ბუყბუყებთ? ბუყბუყებთ, არა ის. რა წერტილი უანგარო სიყვარული წერტილი სექს წერტილი კომ. იქვე იპოვი ჩემს ფოტოს. კითხვის დროს შონს ვაკეთებ შესაბამის..